Так. Шалом, მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. ვინც შემოგვიერთით, ახლა დღევანდელ დღეს ვისაუბრებთ საუფლო დღესასწაულს, რომელსაც ქვია შავუოთი. ბიბლიური კალენდრის მიხედვით ეს არის საგაზაფხულო საბოლოო დღესასწაული, ეს არის 50 დღის დღესასწაული, ივრითულად შავუოთი ნიშნავს კვირეებს, მრავლობითი ფორმა აქვს ამას. ამ სახელწოდებას ისე შავუა ნიშნავს კვირას და 7 კვირეულებს გადათვლი პასექიდან, ანუ როდესაც უფორობის დღესასწაული პასექის მეორე დღეს იწყება, ამ უფორობის დღესასწაულების მეორე დღიდან იწყება ათვლა, ომერის ათვლა ქვია ივრითულად, ლაგბა ომერ, ესე ამობენ ებრაელები მაგასაც. კიდან გამომდინარე ითვლება 7 კვირა და ზუსტად მე-7 კვირა 59 დღე გამოდის და 59 დღის დასრულების შემდეგ იწყება 50 დღე, რომელიც სადაც არის ჩვენთვის ცნობილი როგორც სულთმოფენობის დღესასწაული, მაგრამ ეს არ არის მარტო ქრისტიანული დღესასწაული, ამის ფესვები მოდის ისრაელის ერის ისტორიიდან და ეს არის რაც მთავარია, ყველაზე მთავარი საუფლო დღესასწაული. ეს არ არის ებრაელული დღესასწაული, ეს არ არის ისრაელის დღესასწაული, ეს არის უშუალოდ საუფლო დღესასწაული და ლევიტელთა 23 თავში ღმერთი თავად ამბობს. აჰა, ეს არის საუფლო დღესასწაულები, მოდით აგიგითხავთ, ეს არის ლევიტელთა 23 თავი. მე ის თქვი რა განსხვავება საუფლოს დღესასწაულსა და ჩვეულებრივ დღესასწაულს? კი, ვიტყვი ახლა. მაინც აღონ ჯერ ლევიტელებში შევიდე. ლევი 23 და მე წავედი სადღაც სხვაგან. მეოთხე მუხლიდან. აჰა, საუფლო დღესასწაულები, წმინდა შეკრება, რომელიც უნდა გამოაცხადოთ მათთვის დანიშნულ დროს. ლევიტელთა 23-ის მეოთხე მუხლიდან იწყება და აქედან იწყება ეს დღესასწაულები. უტინოების დუმს. ეს რა ვერ მივხვდი. არ ეს იუზერის ნიკნეიმი იყო ესე იგი. მაშას სანამ უშუალოდ დავიწყებ დღესასწაულს, მე მოგიწოდებთ უშუალოდ ჩემი გამომწერები, ვინც ხართ, აუცილებლად მოიწონეთ, აუცილებლად გააზიარეთ ეს ვიდეო, აუცილებლად დააკომენტარეთ, თუ შეკითხვები გექნებათ, აუცილებლად კომენტარები დაწერეთ. არა პრობლემა, ჩვენ ცალკე ვიდეოს გავაკეთებთ და უპასუხებთ, თუ ესეთი დიდი თემას მოიცავს თქვენი კითხვა, თუ უბრალო კითხვა იქნება, მაშინ წერილობით გავცემთ პასუხს. კიდევ ვისაც ფინანსურად უნდა ჩვენი დახმარება, არხი კიდევ როცა განვითარდეს, დღეს არის ყველაზე კარგი საშუალება და ამაზე ვილაპარაკებთ. შავუოთის დღესასწაული, ეს არის მსხვერპლის მოტანის დღესასწაულიც შემოგარგებო და თქვენი შემოწერილობა ეს იქნება ერთგვარი მსხვერპლი ამ საქმეში. რადგანაც შავუოთის დღესასწაულზე მოქონდათ პირველი ნაყოფები ისრაელში. ღმერთთან ვერავინ ვერ წარსდგებოდა რომ მსხვერპლი არ მოეტანა. რა თქმა უნდა, ახლა ტაძარი აღარ არის, ამიტომ შეგიძლიათ უბრალოდ ფინანსურად გვერდში დაგვიდგეთ და ეს იქნება თქვენთვის ამ დღესასწაულის აღნიშვნის სწორი საწინდარი. დავიწყეთ, რა არის შავუოთი და 50 დღე და საიდან იწყება საერთოდ ეს დღესასწაული? ცოტა რამე ისტორიიდან. რომ ვილაპარაკოთ, ეს არის ებრაელები, როდესაც გამოვიდნენ ეგვიპტის მონობიდან, 40 დღე მიდიოდნენ უდაბნოში, ხო ასეა? და მეადგენს სინაის მთას. სინა თვითონ ებრაული სიტყვაა და ძალიან ბევრი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თარგმანი არის, ეს არის ეკლის ბუჩქი. ფუძე, სინას მთა. რატო? იმიტომ რომ მოსეს სად გამოეცხადა ღმერთი, მან გამოეცხადა სინას მთაზე და ამიტომაც აქედან წამოვიდა ეს სახელწოდება სინა. კიდევ არის უფრო ეს მესოპოტამიური სახელწოდება, მთვარის ღვთაება სინა იყო ესეთი, მაგრამ აქ არაფერი კავშირში არ აქვს მთვარის ღვთაება და ისა, უბრალოდ სემანტიკური დამთხევაა, რო ვთქვათ, ესე. თორემ მეტი არაფერი არ აქვს. მთა
სინაის მთა, რომელიც არის ეგვიპტეში, რაც ვილაპარაკოთ მაგაზე, რომელიც ცნობილია ახლა დღესდღეობით, ეს არ არის ის სინაის მთა. ნამდვილი სინაის მთა, ეს არის არაბეთის ნახევარკუნძულზე, რომელიც სულ ახლახანს მოხდა მის ცდომა მაგ იმაზე დახურული იყო საუდის არაბეთი ამ მხრივ და სულ რაღაც 10-12 წელია რაც არქეოლოგებმა შეძლეს მაგ მთაზე მისვლა. და მაგ მთას ზუსტად ეტყობა აი ნაკვამლური ისეც დანახშირებული ზედ. არაბეთში ესატყვისებულს რაღაც მსგავსი თუ გამახსენდა. რა. მოსინას მთისან. ხო. ხო და აი ზუსტად მე არ ვიცი თუ გაქვთ თქვენ ნანახი, მე მგონი ქრისტიანულ მარხმა გააკეთა ეგ აზრე ვიდეო, თუ არ ვიცი თუ აქვთ ახლა ეგ ვიდეო, ნახეთ აუცილებლად ქართულად არის. საუდის არაბეთში ნაპოვნია ეგ მთა და ეს მთაზე როგორაა ის დამწურობა. ანუ და ეგ არქეოლოგები ამბობენ, რომ ეს არის ძლიერი თერმორეაქციის შედეგი, ანუ ძლიერი სიცხის შედეგი, ანუ ქვა გამომწვარია. აი ესე ადგილია, სადაც ასე ზემოთ მთა, სადაც ის ადგილი არის გამომწვარი საერთოდ. რა მოგიდგენია? და კიდევ არის საუდის არაბეთი მათთან ნაყოფი კლდე, რომელიც გახეთქილია ესე შუაზე. არის წყალი, ხო? ხო, აი ეს. მაგიც მაგ ადგილზეა. ანუ ის ამობენ სინაის ნახევარკუნძულზე არის, რომელსაც ეგვიპტესთან იცაზღვრება, ეს არ არის ნამდვილი სინას მთა, ეს უბრალოდ რაღაცა ხომ უნდა უპასუხო თორე. ანუ 40 დღე დაბანაკდა, მე გახსოვთ მე რომ გავაკეთე Facebook-ზე სურათი, დაბანაკებული ისრაელი რო იყო. და შუაში ის იყო. კარავი. საკარავი, სადაზრო კარავი. ეხა ბოლოს. ხო, Facebook-ზე რომ მიდევს. სამი სურათი იყო, სამი სხვადასხვა იყო, მაგრამ გადმოცემდნენ ერთ არს. რა არს გადმოცემდნენ, აბა თუ იცი? ცეცხლი რომ უნდა ენთო სულ? არა. აბა? წესრიგს. განლაგება, წესრიგი. რატო ვამბობ ამას? უყურე, გამოსვლის მე-19 თავში ესე წერია, რომ ისრაელი დაბანაკდა სინას მთას გარშემო. აი ესე გარშემო იყო შემოგრული სინას მთას გარშემო და აქ ებრაული ერთი სიტყვა, რომელიც წერია, რომელიც ამბობს, რომ ერთსულოვნად დაბანაკდა. ანუ უყურე რა მომენტია, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მოციქულთა საქმეებში ჩვენ პარალელებს გავავლოთ მაგ ადგილზე. ერთსულოვნება, ანუ ერთ რიგად, წესრიგად, ერთ აზრს და ერთი იდეის ქვეშ გაერთიანებული განლაგდნენ. ის ხო წესრიგი, ანუ ღმერთის ცენტრი არის, როცა ღმერთი ცენტრში არის, ყველაფერი წესრიგშია. როცა შენ ღმერთი ყავს, ეს სულიერი გაკვეთილი ჩვენთვის, მაგრამ აქ ყველას ვამბობ. ანუ განალაგდა. აქედან ღმერთი ელაპარაკება მოსეს და ეუბნება ესეთ რამეს, რომ მოემზადეთ, განიწმინდეთ და მესამე დღეს მე ჩამოვალ თქვენ და მოსეც ეუბნება, რომ ასე ამასე გავაკეთებ და ზუსტად ეს არის, რომ 10 მცნების გადაცემა, ანუ მატა თორა, რასაც ქვია თორის ბოძება, ანუ მატა ეს ივრითული სიტყვა და ნიშნავს ჩუქებას, აქედან საერთოდ სახელი წამოსული მათე, მახარობელი, მათე არის ივრითულად მატათაი. გაიგე? მატეთიაღუ, აი ესე მატათაიცა და მატეთიაღუ, მაგრამ უბრალოდ მატეთიაღუ არის გამოდის, რომელიც ნაჩუქარს ნიშნავს. გაიგე? ივრითულად მატა თორა ნიშნავს თორის ჩუქება, ანუ ღმერთმა აჩუქა ისრაელს თორა. გარდა ამისა, ამ თორის ჩუქების გარდა ეს კიდევ რა დღესასწაულია, იცი? ეს არის ებრაელები ამბობენ ესეთ რამე, რომ პასექი დასაწყისია გამოსყიდვის, ხოლო შავუოთი ეს დასასრულია გამოსყიდვის. ანუ ღმერთმა გამოიყვანა ისრაელის ერი, გამოიყვანა, მაგრამ მთავარი არა მიწა იყო. მთავარი ამ მიწასთან მისვლამდე რა იყო? აზრი. მთავარი მიწასთან მისვლა იყო აღთქმაში შესვლა. და ეს იყო ზუსტად აღთქმაში შესვლა. და ეს არის კიდევ საქორწინო აღთქმა. ღმერთსა და ისრაელის შორის. გახსოვთ რომ გასწავლეთ ებრაული ქორწინება რამდენი ეტაპისაგან შედგება? მივიდა, ნახა, შეუთანხმდა, მოიყვანა 3. მივიდა, ნახა, შეუთანხმდა. 3. მივიდა, ნახა, შეუთანხმდა. მივიდა. ანუ დანიშნა. თორა ეს არის ნიშნობა. თორის ბოძების ეს არის ნიშნობა. ნიშნობა, რასაც ქვია. წინასახი იყო? წინასახია, ხო, ეგ ყველაფერი არის წინასახი. მე მოხდა ახალათმში სული წინდით და წინ. ხო, რა თქმა უნდა, ეგ ყველაფერი ნიშნობა, მაგრამ აი ეს რასაც ქვია,
ნიშნობა ისრაელსა და ღმერთის ერის შორის დანიშნულება, მაგრამ ისრაელი არის მაგალითი ყველაფრის და რაც უნდა მომავალში მოხდეს, როგორც გაერთიანებული ერების შორის. მაგრამ ისრაელი იყო ამისათვის არჩეული, ისრაელი იყო მაგალითი რომ ეჩვენებინა ხალხს რომ რა არის ღმერთის გზა. ამიტომ ისრაელი იყო პირველი და ამიტომ პირველად მიეცა ისრაელს ეს თორა. თორის ბოძების დღე. დააკვირდი, აქ არის ძალიან იუდაური ერთ-ერთი ტრადიცია, ამბობს ძალიან ამაში ეშლებათ იუდეველებს. ზუსტად რომ ამაში ამბობენ ესეთ რამეს, რომ რატო მოგცა ჩვენ ღმერთმა თორა? და რატო სხვას არ მიცა? რატო ვიყავით ჩვენ არჩეული? და ასეთი მიდრაში არსებობს. ღმერთი მივიდა ისმაელებთან და ისმაელებს ეუბნება, გინდათ თორა მოგცეთო. ისმაელებმა რა უნდა გავაკეთოთ, რა წერია თორაში, არ მოიპარო, არ გვინდა მაშინ არ შევასრულებთო. მივიდა იმასთან, მოაბელებთან, ამოლეკელებთან თუ იმათთან, ყამალეკელები ვინცა. თქვენთან გინდა თორაო? არა, რა უნდა გავაკეთოთ, არ უნდა მოკლათო. არ გვინდაო. მერე მოაბელთან მივიდა. მოაბელი ზეუნება გინდა თორაო? არა, რა უნდა გავაკეთოთ, არ იმრუშოთო. არა, არ გვინდა თორა. და ისრაელს ეუბნება, გინდა თორაო, რა უნდა გავაკეთოთო? არ მოიპაროთ არას და ისრაელი ეუბნება, ყველაფერს რასაც იტყვით, ნაასე ვეიშმა, ყველაფერს რასაც გვეტყვით, შევასრულებ და გავიგებთ. და აქედან არის წამოსული ეს ტენდენცია, რომ ჩვენ თითქოს დავიმსახურეთ თორა. და ეს იდეა აიტაცა ფარისევლებმა. პავლე მოციქულის უტევს მათ ფარისევლებს, მაგ ლოგიკას უტევს გალატელებში საქმეების დამსახურება, რასაც ქვია. გაიგე? ანუ ჩვენი დამსახურება არის, რომ ჩვენ თორა მივიღეთ, ჯულის საქმეები, წინა დავიცვითეთ ის, მაგრამ აქ არის კიდევ რა მომენტი, იცი? ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, რომ ნასე ვეიშმა, ძალიან საინტერესო სიტყვაა. ანუ ჯერ ასაბავს, ყველაფერს შევასრულებ და მერე გავიგებთო. გაიგე? ხო, ცოტა უცნაურია, ხო? ანუ თორის კომენტარები ამომეკი, მაგრამ ჯერ ხო უნდა გაიგო, რომ შეასრულო. მაგრამ ეს არის გამოხატვა ბრმარწმენის, ნდობის, მორჩილების, რომ შენ ხვდები, რომ ეს მომენტი იყო, რომ ზუსტად იუდეველებს ჰქონდა ეს სიამაყის განცდა, რომ აი ჩვენ თორა დავიმსახურეთ და ღმერთმა ამიტომ მოგცა, იმიტომ რომ ჩვენ სინაის მთაზე, როცა ღმერთმა შემოგთავაზად გინდათ თორა, ჩვენ უთხარით ნასე ვეიშმა, ანუ ყველაფერს მოვისმენ და შევასრულეთ. სინამდვილეში ეს მეტყველებს იმას, რომ მე გახსოვთ ღმერთის მცნებები რამდენი არის კიდევ არის მიშპათიმ, არის ხუკად, ხუკიმ, არის მიცვოთ. მიშპათიმ არის დადგენილებები, ხუკიმ არის ის მცნებები, რომელიც არსი შენ არიცი, დასაწყისში ვერ ხვდები, ალოგიკური გონია, მაგალითად აბრაამს ღმერთმა უთხრა შემომწირე შენიძე, ეგა ხუკიმ. მაგრამ აბრაამმა ვერ მიხვდა უცებ რა შეჭდება, მაგრამ აბრაამი ენდობა. ხო, მაგრამ ამას ასწავლის სინამდვილეში ეგა, რომ ღმერთის ნდობას გასწავლის, მაგრამ ებრაელებმა ეცოდა დაამახინჯეს ამ რაბინებმა მასწავლებამ, მაშინებმა ფარისეულმა, ეგრეთ წოდებულმა შამაის სკოლა, შამაი ყველაფერი უბედურება არის, რაც ფარისეულებში არის, ეს შამაის სკოლა. და შამაის სკოლის ხალხი იყო ძალიან კონსერვატიული და ერთ-ერთი პავლეს ერთ-ერთი ძალიან ძლიერი სპეციალისტი თომას რაიტი, რომელიც არის კემბრიჯის ინსტიტუტის თეოლოგიის ახალი აღთქმის თეოლოგიის მასწავლებელი და აგრეთვე ითვლება პავლეს ექსპერტად. ის წელს რომ პავლე იყო ჰილელის მოწაფე იყო, მაგრამ ერთი პერიოდი იერუსალიმში ცხოვრებაში ის რადიკალურად ძებდა ქრისტიანებს, ეს არ იყო ჰილელის სკოლის ისა, ეს იყო შამაის სკოლის გავლენა. იმიტომ რომ შამაის სკოლის იმას წამდათ, რომ თუ ებრაელები გაიწმინდებოდნენ ამ ერესები და რასაც ქვია, მაშინ ის რომი განთავისუფლდა და მესია მალე მოვა და პავლეს ამას ჯეროდა. ამიტომ ზედა პავლე ქრისტიანებს. ხო და მოყავს ის ამბავი ისტორიული ტერაქტი რომ მოხდა ისრაელში. ხო გახსოვს იცხაკ რაბინი რომ მოკლეს ისრაელში. პრემიერ-მინისტრი ვინ მოკლა? იუდეველმა ფანატიკოსმა 93 წელს. იუდეველმა ფანატიკოსმა ესოლა იცხაკ რაბინს იმის გამო რომ ისრაელმა ტერიტორიები დაუთმო პალესტინელებს, რაღაც პალესტინელებს და არიაზმზე რა აზრის ხარ ბატონო გიორგი? არ ვცნობ არიანის მე. ხო და ეს მომენტი იყო. ანუ ეს მომენტი არის ზუსტად რაბინები ამაში იჭედებოდნენ რა წოდეს შამაის სკოლის იყო უფრო მეტი
აი როგორ ვთქვათ, პატრიოტულ რელიგიური, ვიდრე უფრო ღმერთის სიტყვასთან მინდომი. აი როგორც დღევანდელ საქართველოში არის, ავიღოთ ჩვენ მართლმადიდებელი, ქართველი მართლმადიდებელი ვარ, თუ ესე იგი თუ ქართველი ხარ, მართლმადიდებელი ხარ, ეს აბსურდული ის როა მოღებული მამული ენა სარწმუნოება, იდეა კარგია, მაგრამ ძალიან განსხვავდება ეს ერთ-ერთმანეთისაგან. ღმერთთან წმენაში არაფერ კავშირში არ აიგა. ახლა მე ამ მართლმადიდებლებს შემოვეკებ, მაგრამ გამათებიან მაგაზე. არ იქ არა ასამბობ წადი შენს ისრაელში და წადი შენს იმაში, მაგრამ ღმერთის სიტყვასთან ასე რო არიან მწყრალად, რა ვქნათ, ასეთი ის მოაქვს. და ეს იყო ზუსტად ეს ურა პატრიოტული თემები ყოველთვის ახასიათებს ეს პატარა მასაკვია ერებს მესიანურ ერებს, ვთქვათ, ახლა მესიანური ერების იმას პოზიციას მარტო ებრაელები კი არ იჩემებენ, სომხებიც იჩემებენ, ქართველებიც იჩემებენ. მაგრამ იესო ქრისტე ქართველი გამოიყვანეს, მარიამ ღვთისმშობელი ქართველად და სხვადასხვა სომხურად იცი რომ არმიანსკი კორნი იესოსა ქრისტა. ხო. დაწერილია წიგნი, აბა, თქვენ რა გონიათ, თქვენ მარტო ქართველებს კი არ გვაქვთ ეგა. ისინი უფრო ქრისტემდე ვარ ქრისტიანები. ხო, ქრისტემდე, ხო იცი, მაგე სომეხი რომ მტკიცებდა. მიშო დო ქრისტაბილი ქრისტიანამი და ის ბლოგერი შეიშალა რასეულება. რას ამბობს ესა. ანუ ეს ყოველთვის იყო და პავლეს ეს ახასიათებდა და ჩვენ უნდა გვესმოდეს ეს მომენტი, როდესაც იესო ქრისტეს უპირისპირდება ფარისეულური კონკრეტული დაჯგუფება, ეს დაჯგუფება უპირისპირდება ამის გამო, ამ ურა პატრიოტების გამო. და იესო ქრისტე ამიტომ ამბობს, ჩემი სამეფო ამ ქვეყნეული არა. იესო მკაცრად გამიჯნა ისრაელი როგორც ეროვნება და ისრაელი როგორც ღმერთის ერი. ეს მკაფიოდ გამიჯნულია. გაიგე? ეროვნებას ღმერთისთან არაფერი კავშირი არ აქვს. ეროვნებისთვის ღმერთის ყველა ერთია. მაგრამ ისრაელი როგორც ღმერთის შეეული, ეს არის ღმერთის ნების გამტარებელი. და პავლე მოციქულს ამბობს, ვინ არის იუდეველიო? ისო ვინც რომელთა წერილებში ხო ამბობს? ვინც ღმერთის ცნებებს ასრულებს, ისაა ჭეშმარიტი იუდეველიო. წინადაცვეთელზე უფრო მეტია, წინადაცვეთელზე რომელია უფრო მართალიო, წინადაცვეთელი რომელიც არ ასრულებს ორჯულსო, თუ წინადაუცველი რომელიც სინდისის ჯულს ასრულებსო. ეს ანალოგი მოყავს. ისევია ეს იდეა უნდა გვესმოდეს ჩვენ. ანუ რა მომენტი ხდება? აქ ხდება ის მომენტი, როდესაც შავუოთის დღესასწაულზე ღმერთი დებს ისრაელთან აღთქმას. სინაის აღთქმას. დებს და ამ სინაის აღთქმის პირობები არა ათმცნება. ძალიან ბევრს შეიძლება რომ პირობები აღთქმაში არაა. სინაის აღთქმა 10 მცნების შემდეგ დაიდო. როდესაც მოსე ჩამოვიდა და 24 თავში რა წერია. ესა. მაგრამ 10 მცნება ეს არის გადაცემა თორის ბოძების დღესასწაული. ამა ეს უნდა გაიმიჯოს მკაფიოდ, იმიტომ რომ მოსე ორჯერ ავიდა სინაის მთაზე. ერთი ავიდა 10 მცნება რომ ღმერთი ელაპარაკებოდა და ეს ყველას ესმოდა აბსოლუტურად. თელერს ესმოდა მოსეს ლავის, იმიტომ რომ იქ იყო ყველა ამაზე ვილაპარაკებთ რა პარალელებია ეს 50 დღესთან დაკავშირებით. ანუ მეოცე თავში ჩვენ ვკითხულობთ ირწმა ჭექა კუხილი ელვა და საყვირის ხმა. ხო ასია? მაი ნახეთ მეოცე თავი. რო არ ვიყოთ. ისა მივსდიოთ ჩვენს იმას აქვია. ისე იესო ნავესთან ერთად რატო? იესო ნავეზე იყო უშუალოდ მოსესისა, რა ქვია. მსახური. აი, მე-16 მოხლე გამოცხეს წიგნის მე-19 თავის მე-16 მოხლე. მე-13 დღეს დილიდანვე ატყდა ჭექა-კუხილის და მძიმე ღრუბელი ჩამოაწონთას. მეტისმეტად ძლიერად ისმოდა რქის საყვირის ხმა. რქის საყვირი ხო იცი? შოფარი. ანუ, რო იმაშობია. შოფარის ხმა. და შეწუნდა ბანაკში ყოფნი ხალხი. ეს შეწუნდა ცოტა სხვა სახელია. ივრითულში წერია, რომ აი შიშმა მოიცვა. შეწუნება უფრო რა მომენტია, იცი დისკომფორტს რო გიქმნის, რაღაცა რა შეწუნებული ხარ ამბით. მაგრამ აქ უფრო აი ღვთაებრივი შიში რაცა შიშმა მოიცვა, აი რუსულად ეთქვენ ბლაგავავინი, აი როგორა
მოშიში მოგრძალება რო ეს მომენტი არის ხო უფრო ეს რა თანდათან ძლიერდებოდა საყვირისხმა ლაპარაკობდა მოსე და ეხმიანებოდა ღმერთი და ჩამოვიდა უფალი სინაის მთის წვერზე მოსეც მთის წვერისკენ მოუხმო უფალმა და ავიდა მოსე უთხრა უფალმა მოსეს ჩადი და გააფრთხე ხალხი არა მოიჭრან უფლის სახილო თორემ დაეცემა მათგან მრავალი ღვთისახურნიც რომლებიც უფალს მიახლებიან უნდა განიწმინდონ რათა არ შეიმოსოს ისინი უფალმა შემოსოს უფალმა ანუ რატო ვერ მიდიან ცოდვილი გაწმინდა რა ჯერ მსხვერპლი არაა ხო გაიგე ვერ მიდიან მარტო მოსეს აქვს ეს ისა პრივილეგია ხო უთხრა უფალს ჩადი და ამოიყვანე აჰარონი და ხოლო ღვთისახურნი და ხალხი ნუეცდებიან უფალთან ამოსვლას რათა არ შეიმოსოს ისინი ჩამოვიდა მოსე ხალხთან უთხრა ყველაფერი და აქ იწყება და თქვა ღმერთმა ყველა ეს სიტყვა მე ვარ უფალი და არამეულ თარგმანში როგორ იცი და წარმოთქვა უფლის სიტყვამ ყველა ეს სიტყვა უფლის სიტყვამ ყველა ეს სიტყვა არამეული თარგუმი ასე თარგმნა ონკელსონის თარგუმი ასე თარგმნა ანუ აქედან გამოდის რომ ანუ იესო წანა ხო იესო მიცა ეს რა ქვია 10 მცნება ესაა ძალიან მნიშვნელოვანი ხო და ეს მომენტი არის ზუსტად ის რომ ამ დროს ხდება 10 მცნების მიცემა ზუსტად მათა თორა ეს არის თორა რჯული რომელიც ყველას ეხება და უკვე აქ რომ მომენტია რომ აქ შემდეგ არის ლაპარაკი რომ აი ხო კი ვილაპარაკებ ეს ყველაფერი როცა ესმოდა ხალხს აი ეს მომენტია რომ ღმერთის ებრაულ აქ ქართულში არ ჩანს ეს არა მაგრამ ივრითულ ტექსტში ჩანს რომ ღმერთის ლაპარაკი ეს ყველას ესმოდა ყველას და ესეთ კომენტარი ყველას საკუთარ ენაზე ესმოდა იქ ხო ებრაელებს ბევრი ხალხი გამოყვა ეგვიპტელები სხვადასხვა ეთნოჯგუფები ყველას ესმოდა მათ ენაზე და აქ რაში აკეთებს უდიდეს კომენტარს ხმა კი არა ესმოდა თო წერია ევრითულში წერია რომ ხმას ხედავდნენ ხო ივრითულში ხმას ხედავდნენ რას ქვია ხმას ხედავდნენ ეს იგივე არის სეპტუაგინტაში რომ ცეცხლოვანი ენები ეჩვენათ მათო ეჩვენათ რა ხო 51 დღეს ეჩვენათ მათ და მოციქულებს ზოგადად მოვიდა ცეცხლოვანი ენები მოიცა ეს მე უნდა დამინახოს აი ასე აი ასე ცეცხლოვანი ენები რო ეჩვენა აი ეს ვავწი ეთყობა დაკარგა ფოკუსი და ცეცხლოვანი ენები რო ეჩვენა ანუ ეჩვენა ის რომ იხილეს გაიგე მოციქულებმა ხალხმა თუმ იგივე ისტორია თან ბერძნულ სეპტუაგინტაში თუ ჩვენ მკითხულობთ 10 მცნისა თორის ბოძების დღესასწაულს საყვირი ქუხილი ჭექა ყველაფერი იგივე სიტყვები მეორდება რაც მოციქულთა საქმეების მიმასეა გაგერა ხვდები ანუ 50-ე დღე რომელსაც ებრაელებს ეუბნება ღმერთი იზეიმეთო ეს არის ის დღესასწაული რომელსაც ღმერთმა მიცა წაშალე რა ეს გააკუნლია რუბილნიკი სადაინახა და წაშალე რა მოაშორე გაჭირებულია ვიღაცა ღმერთ შენ უშორო ამ გაჭირებული კიდევ კარგად არის ეს ხალხი ამ მართლმადიდებლების ხელში კიდევ კარგად რა ამ ზღაპრების ხელში ეს ყველაფერი არის ბრატ აი მეგეუნები გაუნათლებელი ღვთლების ბრალი ამათი განათლების მაგივრად აჯერებს ეს ზღაპრებს აი მამა გაბრიელსო ანგელოზებიო ვედროებითო და ცემენტის ვედროებს ვაძლევდნო და იმას აშენებდა ხო აი ესეთ ზღაპრებში გაზრდილები კიდევ კარგად აზროვნებენ ეგენი ბიჭო კიდევ კარგად ხო მართლა გეუბნები ღვთელი პირდაპირ ამბობს რომ არ თქვა თუ ჩუმა თუ მამა გაბრიელმა მითხრა ეს და ხალხი მიდიდება აი ესეთი გაზრდილი თაობა აბა რას დაწეს ნორმალურს დაწეს რუბილნიკს და ჟეშტიანში კი ჟორა დაგიწეს რამე ნორმალურს
ხო, გავაგრძელოთ. არ მინდა მაპატიეთ მეგობრებო, უბრალოდ უცოდინარების პიკი რო არის საქართველოში ამ ღმერთის რო არიცავს ხალხი, ამაზე უკვე ვიჭრები, თან მოსმენაც რო არიციან ელემენტარულად. ოკეი, ხო, საზე გავჩერდით. ხო, ფთორის ბოძებაზე. ანუ 10 მცნება ეს არის საყოველთაო, ეს არ არის მარტო ებრაელების კანონები, რასაც ქვია. 10 მცნება ეს არის საყოველთაო კანონი, ანუ სოფლიო კანონი. ეს არის ის კანონი, რასაც ქვეყნიერება ცხოვრობს, არსებობს. არ შეიძლება ქვეყანა გავითარდეს თუ ქვეყანაში ქურდობაა დაკანონებული. არ შეიძლება ქვეყანა გავითარდეს თუ ქვეყანაში კვლელობაა დაკანონებული. ეს ხო აბსურდია, ვერ გავითარდება ეს ქვეყანა, ვერანაირად. ხო, მაგრამ მაშინ ხო ეს რჯული არ ქონდა ყველას. ქონდათ მარტო მათ. რათ? ამიტომ ებრაელებს ქონდათ დავალება, მიცემული რომ ეს რჯული და ეს სინათლე უნდა ემცნოთ ერებს. და ღმერთი ეუბნება, როცა მოვლენ შენ ქვეყანაში და იხილავენო, რა მაგარი ღმერთი ყავთო, რა მაგარი სამართლიანი კანონები აქვს, რა მაგარი მათ მოუნდებათ შენი ღმერთის გაცნობაო. რჯული ხო სინაგოგაში იქადაგებოდა. სინაგოგაში იქადაგება დაიწყეს ეზრას მერე. მანამდე არ იყო ეს სინაგოგა. ანუ სინაგოგები სინაგოგალურ სისტემას ინსტიტუტები წარმოედგა ეზრას მერე. ეზრამ. მე აი რატო ვკითხულობ, იცი? ნახე წარმართებთან პეტრე არ მიდის და წარმართებამდე როგორ უნდა მიაღწიოს ამ სიტყვამ თუ ის თავისით არ შემოვიდა სინაგოგაში. არ მინდოდნენ, ამიტომ გეუბნები რა მოხდა უკვე შენ რო იცოდე, ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, აი შეკითხვას ამობ შენ. ანუ ის რაც ღმერთმა დაავალა ისრაელს მისიოლოგია, მისიონერული ისა სწავლება რაც უნდა გააკეთებულიყო, ისრაელმა ეს არ გააკეთა. ამას აკეთებდა ერთეულები. ერთეულები აი როგორც ნივეეში ჩავიდა იოანა წინასწარმეტყველი. აი მაგალითად სოლომონთან რო ჩამოვიდა მე იმის აქვე ეთიოპიის დედოფალი და სიბრძნე გაიგო რომ ჩავიდა იმის გამო რომ ნახოს გაიგოს ეს ყველაფერი. ამის გამო რომ ჩავიდა ეს ყველაფერი იყო, მაგრამ ძირითადად ეს არ იყო იმ გაგებით რომ მასობრივად. ებრაელებმა განსაკუთრებით დევნილობის შემდეგ, როცა დაბრუნდნენ ისრაელში, ჩაიკეტეს. ჩაკეტილი სისტემა ჰქონდათ. შევიდა და სხვა. ხო, ანუ სხვა ერებთან აღარ ერგოდა, ეს ეზრამ გააკეთა. ეზრამ გააკეთა, იმიტომ რომ უკვე მომენტი იყო ბაბილონის ტყვეობაში ძალიან ბევრი ლევიტელი, ვინც იყო, არეულ ქორწინებაში იყვნენ. ცოლები ყავდეთ სპარსი, ირანელი, იმის და აქედან უკვე შეუძლებელი იყო საღვთო აარონის ხაზის გაყოლება. იმიტომ რომ უკვე გენეტიკურად ის იყო. ვერ ხდებოდა. ამიტომ ეზამ უთხრა თუ გინდათ ღმერთის არჩევაში დატოვოთ თქვენი ცოლები, შვილები და უნდა მოიყვანოთ სხვა, რომ ეს გენეტიკური ხაზი უნდა წამოსულიყო. ეს ასეა, ხო? და მონები განთავისუფლდა, ხო? ხო, ნუ ის ხარჭები და ისინი გაუშვიდო ყველა. ვინც იყო რა. ამიტომაც ეს თელი ის იყო და ამიტომ მე მოხდა ეს ჩაკელტო ამ ყველაფერს და ამიტომ იყო რომ იუდაიზმი გადაიქცა უფრო შიდა დუღილში წავიდა. ამ შიდა დუღილმა გამოიწვია ბევრი სექტების წარმოშობა. ისაც ქრისტიანებს დაემართათ. ერთი-ერთი. ხო, აი ქრისტიანები გადაიქცა შიდა როცა ქრისტიანობა გადაიქცა სახელმწიფო რელიგიად, ეს всё, ამან დაღუპა ქრისტიანობა. ქრისტიანობა არასდროს არ უნდა ყოფილიყო სახელმწიფოდ, რელიგიად. ამან დაღუპა ქრისტიანობა, სახელმწიფო რელიგია. იმიტომ რომ ქრისტიანობა წავიდა ხმლით ქადაგება. ერების დაპყრობა და დაძალება. ახლა უკრაინის იმან ვლადიმერ უკრაინაში ქრისტიანობა როგორ შეიტანა, იცი? დნეპრში როგორ ნათლავდა, იცი ხალხს? ვინც არ ჩაიდაწყებოდა დნეპრში, არ მოინათლებოდა, თავს აჭრიდნენ ეგრევე ყველას. რაში ვინც არ მოინათლებოდა? დნეპრი უკრაინაში მდინარე როა, ასე იყო პირდაპირ. ვინც არ მოინათლებოდა, თავს აჭრიდნენ, მნიშვნელობა არ აქვს. კონსტანტინე გამსახურდა დიდოსტატის მარჯვენა რო ეგ ხო რეალური ამბავი არა, მაგრამ არის ერთ-ერთი ისტორიული მომენტს აღწერს, თუ მთაში როგორ მოხდა გაქრისტიანება თეულების. ძალით გააქრისტიანეს თეულები, ხევსურები. ეს უბრალოდ მალავენ ამას, მაგრამ კონსტანტინე გამსახურდია მაინც გაკვირთ შეეხო, მაგრამ ის მომენტი ახლა რომ ჯვარი მოწამლული იყო, ეს ფაქტი ეს ისაა, რა ქვია, ლიტერატურული მხატვრული მოგონებაა, მაგრამ ასახავს იმ რეალობას, როგორ ხდებოდა. იმიტომ რომ ხევსურეთში, მთიულეთში უფრო მეტი წარმართობაა, ვიდრე ქრისტიანობა. იმის სხვა სვანები რო კლავენ იმას, რაში ჭირდება ღმერთს ეგეთი რაღაცა.
არაფერი შეაჭდება, მაგრამ ეს წარმართობა, მაგრამ ეს სინკრეტიზმი მოხდა კიდევ მართლმადიდებლებში. ეს მარტო მართლმადიდებლების პრობლემა არა, ეს არის კათოლიკებში. კათოლიკებმა ეგრე მაიას ტომებთან შევიდნენ ლათინო ამერიკაში როა. ლათინო ამერიკაში არის არწივის დღესასწაული კათოლიკური მასა და შეადარეს აი როგორც მართალი არწივი განიახლებს გონებას და ეს არწივის დღესასწაულზე გამოდიან ინდიელები. ეგეთი და აი კათოლიკი ბაბათი და სინკრეტიზმი მოხდა რა ამით. ეს ხო წარმართობა, მაგრამ ნუ რა ვქნათ ახლა? აი ესეა საჭირო ასე მაინც მიიღონ იესო ქრისტე. აი ეს კომპრომისებმა წამოიღო ეს ყველაფერი წამოვიდა იმის გამო რომ სახელმწიფო რელიგიად გახდა. აიგე? და ის მოწამოებრივი სიკვდილი, რასაც ქრისტეს სახელი მოითხოვდა, მოწამოებრივი, ანუ უკომპრომისო ბრძოლა გადავიდა კომფორტში. პოლიტიკაში. ნაიხრა ეუბნებიან რომ შენ ჩუმად იყავი და აგერ შენი ხო გაქვს ეგერ ისა შენი ეკლესია ეპარქია. და სახურავს წვეთი ის წვეთი წყალს ატარებს წვიმის წყალს აგერ შეგიგერთებთ, ეგერ დღეს გაჩუქებთ, შემოღობე ტერიტორია. ჩუმად იყავი არ კიდე ახლა შენ ახლა ერთი კაცის გამო ხმას ნუ ამოიღებ. და ახლა ეს კაცი ფიქრობს, კაცო მე ეპარქიაში მყავს მაგალითად 6000 კაცი, ხო? ამდენი ხალხი გავწირო ერთი კაცის სიმართლის გამო ლოგიკური არაა, ხო? ხო ხტები. მაგრამ იმას ავიწყებ რომ იესო ქრისტე 99 წოვებდა და 1-3-თან მიდიოდა, რომ გადაერჩინა. იმიტომ რომ სიმართლე არ უნდა დაიკარგოს. ხო და ეს არის ძალიან დიდი თემა ახლა გადაუხვევით ჩვენ. რა კავშირია ახლა ეს 50-ე დღე? 50-ე დღეს რაც ჩვენ თქვათ ახლა ისრაელში ეს იყო სინაის მთაზე ბოძებული 10 მცნება. ებრაულ ტრადიციაში კიდევ ამას უძახიან იოგ-ხამ ბიკურიმ. იოგ-ხამ ბიკურიმ ეს არის პირველ ნაყოფობის დღესასწაული. ისრაელში ამ დღესასწაულზე არასდროს არ მიდიოდა ხალხი ხელსარილად ტაძარში, სათაყვანებლად, ღმერთისადმი. ეს იყო პირველი მეორე ჯგუფში წერია, როდესაც ამ დღეს მიდიხარ და მიიტან შენი, რა ქვია, ძინის შეხების. არა, შენი მიწის მოსავალს ნაყოფს პირველ ნაყოფებს და ეს იყო ზედმეტად 7 ნაყოფი იყო. ეს იყო ფინიკი, ყურძენი, ზეთისხილი, ლეღვისხე, ბროწეული, ხორბალი, ქერი. აი ეს იყო 7. ხორბალი, ქერი. ეს იყო სულ 7. ეს იყო ეს რაც მიქონდათ დღესასწაულზე და უნდა წარეთქვა ეს დღესასწაული. ეს სიტყვები არამიელი მოხეტიალე იყო მამაჩემი. მაგრამ უფალმა გამომიყვანა, გახსოვს? ეს პარალელი ჩემო კარგებო, იცი სადაა? პეტრეს ქადაგებაშია ზუსტად. გახსოვთ, როდესაც მოსე წამოვიდა სინაის მთიდან, რო ჩამოვიდა. რამდენი ადამიანი მათ სათაყვანი ოქროს ხბოს და რამდენი დაიღუპა? 3000 კაცი. რამდენმა მოინანია პირველ ეკლესია? პირველ 3000, მე 5000. პეტრეს პირველი ქადაგებიდან სული წმინდის მოფენობდა 3. ანუ ხვდები რა მომენტია ამათ, რა პარალელებია ამათ. პეტრეს ქადაგება არის იგივე ლოცვა, ისაც მეორე ჯგუფშია ჩაწერილი იმის განმარტება მთლიანად. ხო, თავისთავად. აი ეს მომენტია რა. ეს არის ძალიან საინტერესო პარალელები. ახლა მე ამის დრო არ მაქვს, თუმცა ძალიან შევსაგმი რომ ეს ძალიან დიდი დღესასწაულია. აი ეს მოიცავს 5 რამოდენიმე ასპექტს. თუ თქვენ გაინტერესებთ მეგობრებო, შავუოთის დღესასწაულის ასპექტები, მე მაქვს ვიდეოები და შეგიძლიათ შეხვიდეთ YouTube-ში, რომელსაც ქვია ქრისტიანობის ებრაული ფესვები და იქ არის ეგ დღესასწაულები. რატო კითხულობდნენ რუთის წიგნს მაგალითად ამ დროს? ვიცი, რუთის წიგნი რო იკითხებოდა, მოაბელი რუთი, რატო იყო? მოაბელი რუთის დანიშვნა და ბოაზზე გათხოვება მოხდა შავუოთის დღესასწაულზე. პასექზე მოვიდა, პასექის დღესასწაულზე ბეთლემში რუთი და შავუოთზე უკვე ქორწინებაში იყო, შევიდა. გაიგე? ანუ პასექის დასასული არის შავუოთი, ძმა. როიცოდე. ანუ სრულყოფილი პასექი არის შავუოთი. ანუ პასექის მიზანი არის თუ ღმერთის აღთქმაში შეხვიდე შენ. და ეს აღთქმა უკვე გეხმარება დაიმკვიდრო აღთქმული მიწა. ის აღთქმული მიწა არის ის ჩვენი იესო რომ მოვა მეორეჯერ და გაცოცხლება რომ იქნება ყველა ერის და იმის
ეს არის ებრაელურ ოჯახენ ოლამ ობამა, ანუ მომავალი სამყარო, ეს არის პლუს ამას იოანეს გამოცხადებაში მე-4, მე-5 თავში არის ესეთი ძალიან ცნობილი ებრაელი კომენტატორი გამოცხადების წიგნის და მე ძალიან მიყვარს ალექსანდრე ბოლოტნიკოვის მასწავლებელი იყო შაკ დიუკან მოროკოელი ებრაელი ქრისტიანი იყო მაგ გასაუცა მას პოულობს ეგ ამბობს გამოცხადების წიგნის მე-4, მე-5 თავში ის რაც ზეცაში არის ინაგურაცია რასაც იესო ქრისტე ამბობს შენ 24 ხუთესი თაყვანსა და ღირსი ხარ შენ ბეჭდების ახსნას ეს არის შავოთის დღესასწაული ოღონდ ზეცაში იმის ანარეკლი მოხდა მერე დედამიწაზე ანუ იოანე მომსწრე იყო შავოთის დღესასწაულის დედამიწაზე მაგრამ ღმერთმა სიბერეში იოანეს აჩვენა ის რაც დედამიწაზე მოხდა ის რაც ზეცაში მოხდა გაიგე ინაგურაცია ანუ გამოცხადების წიგნის სტრუქტურას უგაყვები მასია მართლა მასია იქ საყვირების ხმა იმ შოფარისა პარალელები რო გამჭერ იგივე ეგა ყველაფერია პლუს ამას თან თორის გრაგნილი წიგნის გადაშლის უფლება რომელიც არავის არ ქონდა რატო არ ქონდა ამ წიგნის გადაშლის უფლება იცი გამოცხადების წიგნის წერე და ტიროდიო მე არავის არ რა წიგნი იყო ეს იცი თუ იცით რა წიგნი წინიდან დოკტრინა დაბეჭდილი ხო? ხო, წინიდან დოკტრინა. რა ქვია მაგას? მევალეების წიგნი. ხო, მევალეების წიგნი. აი, წინიდან დოკტრინა. იერემიას, გახსოვს იერემიას უნება გაყიდეს მიწაო და შედგა წიგნი და ბეჭედი დაედო. მიწა ისე საბოლოოდ არ იყიდებოდა. ნათესავ შეეძლო გამოესყიდა ყოველთვის. ეს მიწა არ იყიდებოდა. ადამი და ევა რო დაეცა, მიწა გაიყიდა. ვის გადაეცა ფლობელობაში? ეშმაკს. და მოვიდა მოყარე, ვინც მეორე ადამი, ვისაც შეეძლო გამოსყიდო. მოვიდა და მოსთხოვა და გამოისყიდა ეს მიწა. ამიტომ ქონდა მას უფლება გახსნა ამ ბეჭედეს. ნათესავი იყო. და ეს მოხდა შავოთზე. გაიგე? მაგარი პარალელი არა? ამას ამბობს იესომ დაეპატრონა ამას ყველაფერს და ამიტომ ამბობს იესო მე თქვენთან ვარ წუთისოფლის აღსასრულამდე ეს არის შესო იესო მე არ იქნება მაგრამ ამ მისიაში რაც ამას ნიშნავს ეგა აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა რომელიც ჩვენ უნდა ხო და იომ ხამბიკურიძე გამოდის ხო ეს 7 ნაყოფი მოქმედებს სულიწმინდის 7 მოქმედებას ბროწეულის ნაყოფი ვიცი რამდენი მარცვალ შეიცავს რო გავშალოთ 613 მცნება არის ბიბლიაში. ხო, ეს იცოდი, ხო, შენ? ფინიკი რას ნიშნავს? ფინიკის ნაყოფი, ფინიკის ხე. მაგალ როც გამომარტოთ ესა. ფინიკი ნიშნავს ფინიკი, მართალი მაგალითად ფინიკივით გაიხარებსო. აყვავდება, ხო, უდაბნოში იმაში, ფსალმურზე. ფინიკს აქვს ძალიან უცნაური თვისება, ფინიკის ხე. ყველაზე ღრმა ფესვები აქვს. და არ ჩერდება მისი ზრდა მანამდე სანამ წყალს არ მიაღწევს. ფესვები ეძებს წყალს ფინიკს და ყველაზე მაღალი ნაყოფი ახსო ვერცეთი მიწის ცხოველი ვერ იმაშობა ვერ ჭამს და კიდევ აქვს მესამე თვისება რაც არ უნდა ქარი იყოს ფინიკის ხე არ ტყდება წვება გადაიხრება მაგრამ ქარის შემდეგ ისევე დგება და უფრო მეტი იზრდება ანუ ქარი მასზე მოქმედებს დადებითად ეს არის ისო სულიწმინდა როცა ადამიანს გადმოვლენას რომ მას შეუყვარდება უფლის მცნებები აძებინებს წყლებს უფლის სიტყვაში ძებნას მის ნაყოფებს ვერ შეჭამს ვერაფერი ბოროტი სირთულეები სიზნელები პირიქით მას ისევ გადალახავს ყველაფერს იმას ხორბალი რის სიმბოლოა ხორბალი სიცოცხლეს იქადაგებს ეს ადამიანი, სულიწმინდის სიცოცხლეს იქადაგებს. ხვასია ეს ნაყოფები რომ მოქონდა. ეს ყველაფერი არის უკავშირდება ამ იმას. ლეგვის ხე არის კიდევ ისა მეცა ნუგეშიცემის, ხო? ნუგეშიცემის სიმბოლოა. ანუ შენ ადამიანი იქნები, რომელიც ნუგეშიცემული იქნები. ლეგვის ხე ისრაელის სიმბოლოა კიდევ. ლეგვის და ზეთისხილი. ზეთისხილი ეს უკვე ცხებულებაში მოქმედება. ანუ ეს ყველაფერი მოდის მოიტანა ამ თორის ბოძების დღესასწაულმა, რომელიც ამ დღესასწაულზე რომ მოქონდათ ეს 7 ნაყოფი, ეს 7 ნაყოფი შესულ და ის როდესაც ეკლესია დაარსა.
ანუ რა იყო არსი ამ თორის ბოძების დღე? თორის ბოძების დღესასწაული იყო, რომ ღმერთს უნდა შექმნილიყო ისრაელის ერი. რა იყო სულიწმინდის გადმოსვლის მთავარი არსი? ღმერთს უნდა შექმნილიყო ეკლესია. დაარსებულიყო. თუ 51 დღეს შეიქმნა ისრაელი, 51 დღეს შეიქმნა ეკლესიაც. და ის აბსურდია, ვიძახოთ ძველი აღთქმის ეკლესია და აი ეს ბოდვებია. ეს სრული აბსოლუტური ბოდვებია. ეს არის ის, რომ აი მაგალითად მე მინდა ასე და აი ხო იცი გამოცანა რო იყო. სამი ფეხია და რა არისო და პიანინო, ბოსტანშიო და რა არის და პიანინო და რა უნდა პიანინო, ჩემი პიანინოს რაც მინდა იგი დავდგამო. აი ეს ლოგიკაა რა, ხვდები? ძველი აღთქმის ეკლესია, აბსურდია. ეს ლოგიკა ძალიან აბსურდულია. რამდენი ხანია რომ საუბრობთ, აბა? 46-7 წუთი. რა, უპირობო? 10 მცნება უპირობოა, მაგრამ 10 მცნების შემდეგ უკვე მოდის პირობები. იმიტომ რომ მოსე ჩამოდის და მეორე უნება ღმერთი. და ამ თუ დააკვირდით ტექსტს, მეორე უნება ყველაფერს, რასაც ღმერთი იტყვის, შევასრულებთ დავითსა და მეორე მოსე კლავს საკლავს და ეს არის აღთქმის სისხლიო 24 თავში. აი ეს ამიტომ რომ 10 მცნება ეს არ არის მარტო ისრაელის მცნებები, ეს არის ზოგად კაცობრიობის კონსტიტუცია, ეს არის სამეფო კონსტიტუცია, რომელიც სულიწმინდის მეშვეობით ადამიანი თუ ღმერთმა ფიცრებზე მიცა, იცი რა ფიცრები იყო ეგა, როგორი ქვები იყო? ხო, არა. თუ ფირუზის ქვა. ფირუზის. ხო, მნიშვნელობა აქვს, ანუ გამოცხადების წიგნში ფირუზის ქვა, ნახე. რა მნიშვნელობა? გამოცხადების წიგნი ქვებს გამიმარტა, მე მაგ გამარტებული. პირველი მეც თითით იყო დაწერილი, რაც დაამსხვრია. მე უკვე მოსემ დაწერა, ხო? ღმერთმა დაწერა მოსეს კარნახით. მოსეს კარნახით? არა, ამერია. ხო, მოსემ დაწერა ღმერთის კარნახით. და რატო ბარი ღმერთს დაეწერა? პირველად თუ ღმერთმა დაწერა, მეორედ რატო ის არ გაინტერესებს რატო დალეძე, როგორ გაბედა მოსემ. ის დალეძე რა. ანუ თქვი და მე კითხავ კიდე ერთ კითხვა. მოსემ დალეწა იმის სიმბოლო იყო, რომ აღთქმა დაერღვა ადამიანების მხრიდან და არა ღმერთის. ისო ღმერთს გატეხილი იყო, ეს სიმბოლოა. მაშინ ძალიან ცუდ დღეს ჩავარდებოდა ხალხი. ღმერთს რო გაეტეხა? ღმერთს რო გაეტეხა. ანუ ეს ნიშნავს, რომ ღმერთი არ ტეხავს თავის პირობას, ღმერთი ერთგულია, როგორც პავლე ამბობს, მნიშვნელობა არ აქვს, შენო შესოდე თუ არა, მაგრამ ღმერთი თავის აღთქმის ერთგულია. მაგრამ კაცი, და ამიტომაც მოსემ დაამტვრია. სამი დიდი დაცემა არის, ხო, ადამიანის. ერთი აბრაამის ეს არის ტიკუნ ოლამი, ეს არის ერთ-ერთი სისტემატური სწავლება, ტიკუნ ოლამი, რომელსაც, მე ნაწილობრივ ვემხრობი და იქ არის, რომ სამი კაცობრიობის სამი დიდი დაცემა მოხდა. ეს ზოგად კაცობრიობის. ეს არის ადამი და ევას, ეს არის ნოე და ეს არის ბაბილონის გოდოლი. ბაბილონის გოდოლი თუ არა. ხბოს ჩამოსხმა. ხბოს ჩამოსხმა ეს უკვე ცალკე ერთ-ერთს დაემართა. მე ვამბობ კაცობრიობა. კაცობრიობას ეკრიბა. მაგინდო კაცობრიობა მაშინ ერთად მოქმედა. ის რაც ოქროს ხბოსთან დაკავშირებული ეს კიდევ ძალიან დიდი თემაა და მოდი ბარემ ვთქვათ, რომ ეს მომენტი იყო, რომ ეს უნდა ვთქვათ, რომ ეს შევავსოს ეს ყველაფერს. რატოა გაუქმებული საღვთელოება? მანამდე ჩვენ მოსეს გამოსვლის წიგნში მე-19 თავში ჩვენ გითხულობთ, თუ ჩემს ცემბებს შეიცა და მოიცვეთო, თქვენ იქნებით მეფური საღვთელოება. ღმერთის გეგმა იყო, რომ მთელი ისრაელი ყოფილიყო მეფური საღვთელოება. და არა მარტო ლევიტელი. ამ ოქროს ხბოს ცოდვა გააკეთა ის, რომ ღმერთი იძულებულიყო გამოეყო ლევიტელები, იმიტომ რომ ლევიტელები არ მონაწილეობდნენ. თელი ისრაელი ყოფილიყო თუ თელი კაცობრიობა მიცაი მორწმუნე იქნება. არა, სამაგალითოდ ისრაელი იყო. პირველი იყო მაგალითი საჩვენო ისრაელი, მაგრამ ისრაელის მერე უნდა ყოფილიყო თელ კაცობრიობაზე. ქრისტიანებს ეუნება თქვენსაც სამეფო კი, მერე კი, ქრისტეს მერე კი. ხო, ანუ მე რას გეუბნები, იდეა რაში მდგომარეობდა. ანუ ხვდები რა იდეა იყო? იდეა იყო ის, რომ ამ ოქროს ხბოს ისტორიამ მიიღო მონაწილეობა ხალხი ისეთი, რომ ლევიტელები არ მონაწილეობდნენ ამ ოქროს ხბოს ჩამოსხმაში და ამიტომაც არონი ხომ მონაწილეობდა. არონი მაგ ძალით იმასქნეს.
ხო მაგაზე ძალიან ბევრი შეკითხვები მაქვს მეც უფალთან. სიმართლე გითხრა, ბოლომდე არც მე არ მესმის ეგ საკითხი, რატო არ მოთხოვა აარონს ღმერთმა ეგ პასუხი. მაგრამ შვილებმა თავისი შესწომით მიქარეს. ეს არ ვიცი, ეს გავიგებთ, იქ რომ მივალთ. მაგრამ ფაქტია რომ აარონი მონაწილეობდა და მაგრამ აქ რა მომენტია უკვე. ჩამოხსენით საყურეები ხო, უკვე რა მომენტი. აქ არის მომენტი რომ ებრაელებმა თაყვანი ის კი არ თქვით ხფოა უქროს ხფო. ებრაელებს ებრაულ თარგმანში კარგად ჩანს, ქართულ თარგმანში ეს არ ჩანს კარგად, მაგრამ ებრაულ თარგმანში ჩანს რომ მათ უნდათ შუამდგომლებს ითხოვდნენ. როგორც მოსე. მოსეს არ დაელოდნენ, შუამდგომელი არ ყავდათ, გაიგე? რომელმაც გამოგიყვანათ ეგვიპტე აი ეს აი ღმერთის ხმას რომ ისინი ისმენენ ღმერთის ნებას მოსედან. და ეს შუამდგომელი არ ყავდათ. აი შუამდგომელი ჭირდებოდათ მაგათ. აი მოსეს ვარდგეთ დაელოდნენ ებრაული კონტექსტი ასე ჩანს. ანუ ამ შუამდგომელი ის რაცაც ამოს და ამიტომაც არაპატია ღმერთმა და 300 ადამიანი დაიღუპა, იმიტომ რომ შუამდგომელი მხოლოდ იესო ქრისტე არის და შუამდგომელს მხოლოდ ადამიანი უნდა განასახიერებს და არა ნახატი, ნაქარგი, გამოხატული ქვა, წმინდანი რაღაცა ხფო, არაფერი შუამდგომელს ისინი არ განასახიერებს, იმიტომ რომ შუამდგომელი უნდა იყოს ცოცხალი. მტარი არ შეიძლება შუამდგომელი იყოს. რატო აღდგა იესო ქრისტე? იმიტომ რომ ზეციურ საძინაში სული კი არ უნდა ყოფილიყო. ხორცი უნდა ყოფილიყო. ხორციელად ამდგარი უნდა იყოს. თორე სული ისედაც იყო იქ. რა აზრი ქონდა მის ჩამოსვლას? საწმინდაში შუამდგომლური მსახურება რომელიც არის, რომელსაც მღვდელმთავარი, ამიტომ აღდგა იესო ქრისტე სხეულში, განკაცებული. მხოლოდ ხორცი შეუძლია იყო შემომინდა რომ იესო ქრისტე თავის თავში მოიცავს როგორც სულ ადამიანს, სულ ღმერთს. აიგე ეს მომენტია და ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, რომელსაც ჩვენ გვესმოდეს. ღმერთს უნდა გეგმა რომ ისრაელის ერი ყოფილიყო შუამდგომელი ყველა ერებთან, ხალხთან ღმერთის წინაშე და კარვობის დღესასწაული მაგაზე მოწმობს, როდესაც ებრაელებს ჰქონდათ 72 ის ხარს კლავდნენ. დღეში? სუქოთის დღე, სულ 72 ყოფილა, 7 დღე იყო ეგა და ასე ეს ხარი იკლებოდა ყველა ერებისათვის. ეს ებრაელები, ებრაელებს ჰქონდა დავალებული ლოცვა ყველა ერზე. იყო ეს მოიცავს, ამას კარვობის დღესასწაულზე ვილაპარაკებთ. ებრაელები ყველა წელიწადში ლოცვობდა ყველა ერზე, რომ ყველა ერს ჰქონოდა შემეცება ღმერთის ერის, ღმერთის ცნებების, ღმერთის გაგების, წარმოგიდგენი არა, მხოლოდ ეს უნდა ყოფილიყო. ვიცა ცოდნა და ისა მონდომება. ასე ვამბობენ რომ ებრაელებს ცუდო. წარმართებთან აღარ მიდიოდნენ. თუ ეს ლოცვა იყო, სიტყვა იქამდე როგორ გავიდოდა? ფორმალური სახე მიიღო ყველაფერმა. როგორც დღეს ახლა, როგორც მამა გურამი ქადაგოს, ფორმალური ნათლობა, ფორმალური, ყველაფერი მიიღო ფორმალურობა. აიგე? ახლა კაც ქრისტიანი ვარ, რომ მგონია რომ თუ 3 ლიტრა ღვინოს დავლეს ერთი ყანწით, ის უფრო მაგარი ქრისტიანობა გონია, ვიდრე სიკეთე გააკეთოს მოყვას, გაუკეთოს. ეს უფრო მაგარი ქრისტიანობა გონია. ისო იაყოველს თავში წამოარტყას და დედა აკინოს, ის უფრო მაგარი ქრისტიანობა გონია. აიგე? ამ დონემდე მიიყვანეს საღვთელოებამ ეს ყველაფერი. სამწუხაროდ. მე მოეთხოვებათ მას. მოეთხოვებათ, კი, მოეთხოვებათ. ძალიან მკაცრად მოეთხოვებათ. და ზოგს სიცოცხლეში რომ უთხოვს ეგაუბედურება რომ მაინც ვერ შეიგნეს. სიცოცხლეში უთხოვს. ესე იგი, უყურე. ლევიტელები გაჩნდა ის, მაგრამ ეს იყო წინასახე, ჩვენ ვთქვით რომ ეს იყო ყველაფერი წინასახე და პეტრე შემდეგ ამბობს ამსეთ ამბავს, რომ იესო ქრისტეს მეშვეობით, მღვდელმთავარი არა აარონის ხაზით, რატო აარონის ხაზით არა? იმიტომ რომ ლევიტელების საჭიროება აღარ იყო. იყო საჭირო მელქისედეკი. ვინ იყო ეს მელქისედეკი, მღვდელმთავარი? მეფეც იყო და აი ეს მთავარი. იმიტომ რომ იუდაურ ტრადიციაში მღვდელმთავარს არ შეეძლო მეფობა. მეფე უნდა ყოფილიყო იუდას ტომიდან. და მღვდელმთავარი უნდა ყოფილიყო ლევიტელთან, აარონის ხაზით, აარონის
სახლიდან უნდა წამოსულიყო. ეს ორი შეუსთამამოსი რაღაც ის იყო, მაგრამ მელქისედეკი იყო ის, ვინც თავის თავში განასახიერებდა როგორც მღვდელმთავარს, ასე მეფეც. ამიტომაა იესო ქრისტე მღვდელმთავარი მელქისედეკის წესით. და ამიტომ გაუქმდა ის ლევიტელური იმას აღარა ლევანტური, ანუ აღარა აქტუალური, რო ვთქვათ, ეს ლევიტური და ეს საღვდო სახურება აღარ არის აქტუალური. იმიტომ რომ ყველაზე გადმოვიდა შემეცნებოდ მღვდლები უნდა იყოს და ყველა მღვდელი, ან მამაკაცი თავის ოჯახში მღვდელია. აიგე? მღვდელს ისე ვალდებულება ხო მსხვერპლის იტანს. რომელი მსხვერპლის? ზოგადად. დღესაც და ყოველ რა მსხვერპლის? რა მსხვერპლის? ქების მსხვერპლი ლოცვა, ქება, ანუ უსი ვალდებულია მსხვერპლი იტანს. ვალდებულია მსხვერპლი, მაგრამ აქ არის რა მომენტია, უყურე. მღვდელს მსხვერპლი მიქონდა ვისთან? მღვდელმთავართან. მღვდელმთავარის გარეშე მღვდელი ვერაფერს ვერ მიიტანდა. შუამდგომელი მაინც მღვდელმთავარი იყო. ანუ მღვდელი ვერაფერს ვერ აკეთებს იესოს გარეშე. მე ამიტომ ამბობს იესო, თუ ჩემში დარჩებით, თუ გააკეთებთ, თუ უჩემოთ ვერაფერს ვერ გააკეთებთ. ეს არის პირობა. იესოს ასაც ამბობს. მღვდლობა ეს არ არის ანაფორის ჩაცმა და საკმეველის კმევა, ძმა. კიდევ ეს და ხატის მობრძანება, დაბრძანება და ტარება იქეთ-აქეთ. ეს არ არის მღვდლობა, ძმა. მღვდლობა არც ეს არ არის აღსარების მოსმენა და ჩავარება. ეს არ არის მღვდლობა. ეს არც იესო ქრისტეს გაუკეთებია და არც მის მოწაფეებს გაუკეთებია არასოდეს. ანაფორი არ დადიოდა იესო ქრისტე. აიგე? და არც მისი მოწაფეები არ დადიოდა. ერთმა რო დაწერა კიდევ ვიღაცა მოიცა სადღაც შემხვდა, არ ვიცი რომ იოანე მოციქულისო, მღვდელმთავრისო ტანსაცმელია ნაპოვნიო. ჯერ ესეთი იოანეს ვინ მიცედა მღვდელმთავრის, ლევიტელია. იოანე იუდეველი იყო. ნუ აბსოლუტურ ლოგიკას ხედავ, მაგრამ ეს არიციან ეს რაღაცები ჩახედულები არიან. იმ მღვდელმთავრის ტანისამოს ძველ ისრაელში ანუ ეს ურიმი და თუმიმი რაც იმას ლევიტელის გარდა სხვას არ ქონდა უფლება მიკარება იმის. და ვინ მიცემდა იოანე მოციქულს მაგას? მაგრამ ნაპოვნია ძმა, ეს ჯერავს, ეს მართლმადიდებლური ტრადიცია, ეს საეკლესიო გადმოცემა. ნუ ეს არის ის რაც არ იციან, გაიგე, ეს ისტორიული რაღაცეები. და ესეთ რაღაცები, აი ეს ნიუანსები როცა არ იციან, აი ესეთ რაღაცებს იჯერებს ხალხი ძალიან ადვილად, სამწუხაროდ და ძალიან იმად. აი ეს იყო მეგობრებო, მოდი დავამთავროთ ახლა, იმიტომ რომ ძალიან დიდი თემაა ეს და თუ შეკითხვები გექნება, დასვით ამ ვიდეოს YouTube-ზე დავდებთ და YouTube-ზე შეგიძლიათ დასვათ ეს კითხვები და უპასუხებთ. მანამდე ახლა რაც კითხვებია შემოსული, მანამდე უპასუხებთ ამ კითხვებზე. მიათედები რამდენად აუცილებელია? აუცილებელი, იმიტომ რომ ღმერთის სახით უნდა გავაკეთოთ, ეს იქნებ გითხრა ორი სიტყვით. დღეს არის ფინანსურად ყველაფერი. მიათედის დანიშნულება იყო, რომ საჭმელი არ შემოაკლდეს ხალხს. მას ტაძრის დროს ეს იყო, რომ მღვდელს ქონოდა საჭმელი. დღეს ახლა შენ საჭმელს ვერ მიიტან ახლა, იმიტომ რომ აბსურდია საჭმელის მიდანა, მაგრამ თუ შეგიძლია მიიტან კაცო, მაგრამ მაგალითად არის ამერიკაში და შვეიცარიაში გინდა არის სოფლები, სადაც გლეხებია, სადაც ფული საერთოდ არ ჭირდებათ იმათ და სოფლის მიათედი მიაქვთ. კვერცხი, ქათამი რაღაცა მიაქვთ იმ და ეს სრულებით მიღებული ფორმაა. ნუ ძირითადად ახლა ვინც ქალაქში ცხოვრობს, იმას შენ ვერ მიუტან კვერცხს და იმას ფული მიეცი ჯობია. ნუ აქედან უბრალოდ პრაქტიკულობიდან გამომდინარე ვამბობ, მაგრამ თუ შეიძლება ვის უნდა მისცეს მიათედი გითხარი. ვინც ღმერთის საქმეს აკეთებს, ვინც ღმერთის სიტყვას ხადაგებს, იმას მიეცი კაცო. თუ ვიზეც გული გაგიწევს. თავისთავად ვიზეც გული გაგიწევს. ეს თავარია შენ გულში რომ ღმერთს აღუთქვი მიათედი. მაგრამ საერთოდ მიათედი მივქონდათ უფლის სახში. უფლის სახში ნიშნავს ის, რომ ვინც ღმერთის სიტყვას ხადაგებს იმასთან. აი და ის საუფლო დღესასწაულსა და ჩვეულებრივ დღესასწაულს შორის განსხვავება ეგეთ. საუფლო დღესასწაული ეს არის ის, რომ ღმერთმა დანიშნა ეს დღესასწაული და მისი განდიდების დღესასწაულია და შენი
ის რა ქვია ჩაოლეობის დღესასწაული შენი მამაკაცების დანიშნული დღესასწაულია. წმინდა მამებს ვიძახიან შეიძლება წმინდანი ეწოდოს. მე ეკითხება რომ ჩვენი საბა ეკითხება ჯიდი ჩვენი მოყვასი ვინააო? საბა ეგ არასწორი კითხვაა. სწორი არის ჩვენ ვისი მოყვასები ვართ. აქა მთავარი იდეა იესო ქრისტეს და ქრისტიანობის არსი არის ჩვენ ვისი მოყვასი ვართ, თორე ჩვენი მოყვასები შეიძლება მორწმუნე ხალხი თუა? მორწმუნე ხალხი თავისთავად, ყველა მორწმუნე ხალხი, ვისაც ღმერთი წამს, ის თავისთავად იმაშია, ითვლება იმად. ადაცაა ერთად. იყოს კიდევ ცოტა ხანი, მოიცა. გიო, შენ რამე შეკითხები ხო არ გონდას? ხო შევთანხმდით რაღაცა შეკითხები გინდოდა? არა, ხო, მაგრამ. ნუ ვილაპარაკოთ, არა პრობლემა. არა, ხო. გამოუში. არა, არ მეკითხოთ რა. არა, ანა შენ? შენ მისმენ, ხო? ანუ ესე იგი ცუდად ავხსენი ყველაფერი, რომ კითხვები არა გაქვს. ხო იცი მე მყავდა სამედიცინოსში, რა ქვია, ლექტორი და ამოდა. აბა ვის გაქვთ კითხვებიო? ესე იგი ცუდად მოისმენეთო. ყველაფერი კარგად გაიგე. ყველაფერი კარგად გაიგეთ. ან ძალიან გაიგე ყველაფერი, ვაფშე დაიზებირე. ანუ როდ გეზარება. მინდა რომ გამოყოფილ ნიშნავს. თქვათ შორის იესო რომ თავის თავზე თქვა მამამ განწმინდაო რა, ანუ თავის თავზე ვიყავ. არ მესმოდა, მაგრამ მე წმინდა სიტყვა წმინდას მიშო. დავიგე რონი, ხო, ანუ წმინდა ნიშნავს ჩემო მეგობრებო გამოყოფილს. წმინდა არ ნიშნავს უცოდველს. ეს ორი ძალიან დიდი განსხვავებული დეფინიცია ერთმანეთში. წმინდა ნიშნავს გამოყოფილს, უცოდველი ეს არის მართალი. მართალი ადამიანი ეს არის უცოდველი ადამიანი. ეს უკვე ცოტა სხვა კატეგორიაა. ასე რომ წმინდა მამებს როცა ვიძახით, ჩვენ შეიძლება ვთქვათ სრულებით ხო, გამოყოფილები იყვნენ ისინი ამ ქვეყნიურ რაღაცებს და მიძღვნილი იყვნენ ღმერთის საქმისათვის და ამიტომ ჩვენ უწოდებთ მათ წმინდა მამებს. წმინდანი ვართ ყველა თქვენგანი, ვინც გამოყოფილი ხართ ამ ქვეყნიერებას და თავისთავად მიუძღვენით ღმერთს. ამიტომაც უწოდეს პავლე მოციქული კორინთელთა ეკლესიას უფლისათვის წმინდანებს. ეს ნიშნავს გამოყოფილს და არავითარ შემთხვევაში უცოდველს. ეს მერე მიიღო დამახინჯებული სახე ამ და დამახინჯებული მნიშვნელობა ამ სიტყვამ. რასაც შეკრათ იმას, ხო? ესე იგი უყურე. შეკრა მანდ არის ბერძნული სიტყვა კატალიო გამოყენებული. კატალიო ეს ძალიან საინტერესო სიტყვაა და ნიშნავს აი სასულიერო სემინარიაში, როცა ადამიანი ბერძნულს სწავლობს, პირველად რასაც ასწავლიან მართლმადიდებლურ სემინარში, ეს სიტყვა კატალიო. კატალიო რატოა იცია? ეს არის მართლმადიდებლური თეოლოგიის არსი არის დამყარებული მაგაზე. იმიტომ რომ ისინი ამბობენ, ცოდვას ვისაც ჩვენ დაუკავებთ, დაკავებულია. ვისაც ვაპატიებთ, ის ვაპატიებს, პრეროგატივა მიცა ღმერთმა ეკლესიას. მაგრამ იესო ქრისტე როცა ამბობს პეტრეს ეუბნება ამ სიტყვას, რასაც შეკრავს, შეკრული იქნება. აქ ნიშნავს მცნებების გამარტივებული შესრულება და გამძაფრებული შესრულება. მცნებების უყურე რა მომენტია. არის კატეგორია, მე ხო ვილაპარაკეთ მაშინ თუ გახსოვს. მრუშობის მცნებაზე მაგალითად. არის მომენტი, როდესაც ღმერთი გძალავს შეყვარებულების ერთად ყოფნას. რატო? რომ მანამდე რამე არ მოხდეს. ხო. და ანუ იესო ქრისტე ეუბნება თუ თქვენ ამას მიიღებთ როგორც კანონის ფორმასავით ეკლესია, ანუ თუ ეკლესიის წევრისათვის, იმ ეკლესიის წევრისათვის ეს იქნება ცოდვად. და ამას მიიღებს ზეცად. მაგრამ ეს არ ნიშნავს დოგმატოს, საბოლოო დოგმას. ეს არის ის კანონი მიღებული იმ მომენტში, როდესაც საქმე სჭირდება, ანუ გარკვეულ პერიოდამდე. ამას ამბობს იესო ქრისტე, რომ ეს ძალაუფლება მიცა ეკლესიას, როდესაც მაგალითად რაღაცა მცნება კონკრეტულ მომენტში შენ შეგიძლია შეასრულო უფრო გაამკაცრო ამ მცნების შესრულება, ან უფრო გაამარტივო. ამაზე მეტი საუბარი მან და ან საერთოდ არ მიდის ცოდვების მიტევება არ მიტევებაზე. ანუ ხანაირად ესაა რა. რა? ანანია და საფიასთან აი პეტრე რომ
ხო. აი შეკვისა და გახსნის ამბავზე რა. ხო. ხო, არის მომენტი მათ საჭირო იყო, იმიტომ რომ მაგ ტყუილი შეკვრა, გაამკაცრა პეტრემ და ეს ტყუილი იმდენად იყო, რომ მოსიკლის ღირსი გახდა. ხონდა ხელმწიფეები მაგ შეკვრის. რას? იყო იქ შეკვრა. მოკვდა კაცი მე. არა, პეტრეს არ შეუკრავს. მაგი პეტრემ დააყენა სასამართლოს წინაშე. ეს სასამართლო იყო მოციქულის, ეგ იყო ინდივიდუალური შეხვედრა. ხო, ფულო და მალა. თორემ მაგის მერე ვარესები გააკეთა ეკლესიაში, მოიპარეს კი არა იმრუშეს ლამის, მაგრამ არ მომკვდარა არავინ. ეგ იყო მომენტი საჭირო მოქმედება ღმერთს, როგორც მაგალითი ნადაბი რატო მოკვდა? მაგალითად აიგე? ესეთი კაცი გადავეცი სატანასო პავლე რომ აი სატანის გადაცემა. ეს ეკლესიიდან გარიცხვა. ანუ ეკლესიიდან მოკვეთა ხო? მოკვეთა ნიშნავს ეს ეკლესიიდან გარიცხვა, ნიშნავს რომ ადამიანმა დააფიქრდეს. აი რასაც უზიარებლობას უძახიან მართლმადიდებლები. განკვეთა. სულ ადამიანმა დააფიქრდეს. გაწევრისვასთან არის რამე კავშირში? არა. რო ადამიანმა მოbrunდეს შეინარნიოს და მოხდეს. ანუ რა ხდება? კატალიოს შეკვრა ნიშნავს, როცა გარემოებები არის, ასეთი ადამიანი და შეიძლება შენ ეს მცნება შეკრა ან იმასკნა. აი არ მომწონს ეგ მე პირადად. რა არ მოგწონს ნანა? პირადად. თორმენახოს მე რეთქვა. ხო ეს ისა იცნობ შენ ლალიაშვილი ესა ნანა სვათი შორის მან გაუქმა აარონის წეს ხაზი გაუქმა ახი ხო ანუ გინდა კიდევ შეკითხვა გაქვს აი ხსნის დაკარგვაზე მაგალითად ხო ამასაც რო შეხოთ პირველ კონტექსტთან მეექვსე თავში არის ესეთი კონტექსტი და ესეთი რაღაცა პირველი კორინთელთან ხმამაღლა ელაპარაკე რომ პირველი კორინთელთან მეექვსე თავი ჩავწეროთ აბა პირველი კორინთელთა მეექვსე თავი მერე ანუ მაგ კონტექსტი რა არის რომ ორი ქრისტიანი რაღაცა ერთმანეთს დააობს რაღაცა მიწიერ საკითხში ხო და ანუ და სასამართლოშიც მიდიან რა ერთი მომის უჩივის ხო და პაულე მეხესოდაიგო კიცხავს ამათ რა რომ როგორც მიდისო როგორ ბედავს თქვენგანო ანუ ვიღაცა რომ ურწმუნოთა წინაშე მიდის და მორწმუნეებს განიკითხავს ურწმუნო გან ერთი გზანი არ არის თქვენშიო რომ ეს საქმე განხილოსო ხო და აქ ანუ ანგარება არის აქ მოკლედ ხო და აი მან მე ერთ-ერთი მუხლში არის რომ არავინ არ მოგატყუოთ აი ძალიან კაცი გაფრთხილება ვერც ხარბნი ვერც რუშნი ვერც ესეთი ვერც ესეთნი ვერ დაიმკვიდრებენ ღვთისმსახურს ეს ხემუხლა განა არის ცით რომ უსამართლონი ვერ დაიმკვიდრებენ ღმერთის სამეფოს თავი არ მოიტყუოთ ვერც მეძავი ვერც კეფთასაყვანი ცემელი ვერც მუში ვერც დადედლებულნი ვერც მამათმავალნი ვერც მამათმავალი ვერც ეგ მუხლი თიანად ანუ იმას ამბობს რომ ხსნის დაკარგვა შესაძლებელია რა თქმა უნდა ბიჭო აი ხსნის დაკარგვა რო ადამიანს შეუძლია დაეკარგოს ეს ხედავთ მეორე რჯულის ჩვენ ხო შევთანხმდით რომ ბიბლია არის ერთი მთლიანი წიგნი არ შეიძლება ჩვენ დაუპირისპიროთ ძველი აღთქმა ახალ აღთქმას და ვთქვათ რომ აი ისაც ძველში აქტუალური იყო ეს ასე არაა იმიტომ რომ მე შეთავი ძალიან აი მაგ კუთხით აი ძალიან გასაგებია. იმაზე უფრო მეტი სასჯელი არ არის, ვინც შეიცნო და არ განადიდაო. პეტრემ. ხო, და იგივე არის, ხო. ხსნის დაკარგვა შესაძლებელია. ვინც შეიცნო მეტი და არ განადიდა. Так, მეორე ჯულის 30 თავში ეგა, ხო? მეხუთე თავში დაჟე ის არის რომ რა ქვია ვიღაცას მამის სოლი ყავს. ო, ეგ საშინო. ხო და აი მეხუთე თავში ეს არის და პაულე ნახე ზუსტად უყურე. მეორე ჯულის მე-15 მუხლი არის ესა. თავი ექსალზრობა. მეორე ჯულის 30 თავის მე-15 მუხლი. აი ეს არის ძალიან ჩვენ შევთანხმდით რომ ბიბლია ეს ძველი აღთქმა და ახალი აღთქმა ეს ერთი მთლიანი ღმერთის გამოცხადება. არ შეიძლება ისაც ძველში იყოს ახალმა გაუქმოს და
ახალი შეცვალს. ეს ასე არა. ეს ერთი მთლიანი გამოცხადება, რომელიც გვაძლევს ღმერთის სრულყოფილ სურათს. სრულყოფილ სურათს ისაც ჩვენ შევძლებთ გავიგოთ. თორა სრულყოფილ ღმერთს ვერ ახსენს. მაგრამ ისაც ჩვენ შეგვიძლია გავიგოთ სრულყოფილად ჩვენი შესაძლებლობებიდან გამომდინარე, ეს გვაძლევს საკმარისს, რო ვთქვათ ასე. იმიტომ რომ შეიძლება ტერმინებში გავუმეკიდონ, რომ ახლა ღმერთის სრულყოფილი ხო იცი? უყვათ ადამიანებს ესეთი რაღაცები. ვეღარ ვისმენ რა ხდება? რამეს ხوار დააწექეს? არა, ისმის. ისმის ხმა. მამკა აქ ისმის და აქ შენთან არ ვიცი რა ხდება. ხო და უკვე რა ხდება? მე-15 მუხლე. ახლა შენს წინაშე დამიდევს დღეს სიცოცხლე და სიკეთე, სიკვდილი და ბოროტება. რომლიცაც იმისათვის გამცნე დღეს რომ შეიყო უფალი შენი ღმერთი, იარო მისი გზები და დაიცო მისი მცნებანი, წესები და სამართლიანი, დაიცოცხლებ, გამრავლდები და გაკურთხებ უფალი შენი ღმერთის იმ მიწაზე, რომელსაც დასამკვიდრებიან. ხოლო თუ გულოყოფ არ შეისმენთ, თუნდები უცხო ღმერთს ეთაყვანები და მათ მოემსახურებ. მაშინ უყურე დღესვე გაუწყებ რომ დაიღუპები და ვერ იდღეგრძელებ იმ მიწაზე, რომელსაც გადადიხარ. მოწმედ ვიმხობ, უყურე მე-19 ხე. დღეს სასადაც მიწას რომ სიცოცხლე და სიკვდილის კურთხევა და წევლა დაგიდე. წინ ამოირჩიე სიცოცხლე. ამოირჩიე. ხო, მაგრამ ეგ რაზე არის ლაპარაკი? იმ მიწაზე, ანუ აქ ხო ან სხვა ამ მიწაზე არის მასე ლაპარაკი. გადარჩენას. მომიშნა, ახლა შევდივართ ჩვენ იმ მომენტზე, რომ ეს უყურე ქანაანის სიმბოლო არის სათასასუფებლის. კი ბატონო. სიმბოლო, ის რაც მიწაზე იყო, ის არის სიმბოლო. ანუ ის ქანაანში შესვლა, ეს არის სათასასუფებელში შესვლა. ხო, მაგრამ ნახე წერილი რომ დავუშვათ პირდაპირ მივიღოთ. ეგ არის აი ხორცელი ქანაანი რა, ანუ რაც სადაც გასაგებია, მაგრამ ეს ხო პრინციპი ხო არ იცვლება. ქანაანში მოსახვედრად ხო ღმერთის მცნებები გჭირდება, რომ შეხსულიყავი, რომ ყოფილიყავი. ისევე გჭირდება ცაც. მოსე მორჩილი კაცი იყო, მაგრამ ხო, ნუ მოსეს შეცდომა ის იყო, რომ მან ისა. ანუ პრინციპები რჩება, ძმა, პრინციპები ერთი და იგივე, ის კანონი არ იცვლება, ესაა პრინციპი. ისაც ძოლახტმაში იყო პრინციპი და მუშაობდა, ის პრინციპი მუშაობს ახლა. ანუ გრავიტაცია არ შეუცვლა, გრავიტაციის კანონი არ შეცვლა. მე-9 საათამდე რო გადმოხტულიყავი 2000 წელს უკან ისევე დაეცემი, როგორც ახლავე დაეცემი. ანუ არ იცვლება პრინციპი. აი და თავიდან ზე მოვისმინე ზე დავიძე აზრს, ხო. 12 მოციქული გაიფანტა სხვადასხვა მოწამეზე, რომელი ყველა ხალხსაც გადაკრისა. სად მომრავლდით. პროფესორ რავი, ძმა, მასონები უმუშაობთ, ვამრავლებთ. მოვდივართ. კარგი მეგობრებო, დავამთავრეთ დღევანდელი დღე. მომავალ კვირას გავაგრძელებთ ისევ დაბადების წიგნს და უკვე ვილაპარაკებთ იოსების ცხოვრებაზე. თუ რატო გაყიდეს ძმებმა იოსები და რა გადაიტანა იოსებმა ეს ყველაფერი, რა არ ვიცით რამდენს მოვასწრებთ იოსებზე თქვა, მაგრამ გავაგრძელებთ ისევ ჩვენი ძველი აღთქმის კითხვას, რომელსაც ჩვენ დავიწყეთ. ამიტომ მომავალ კვირას ასე 6 საათზე 6:30-ზე დავიწყებთ. ილოცეთ ჩვენზე ძალიან გთხოვთ, რომ ხელი არაფერი მას შეგვიშალოს. 6:30-ზე ლაივში გელოდებით აქ. დაწერეთ მანამდე კითხვები. უკაცრავად სადიკირები თუ ეს ერთეულებისათვისა. მოდი ძმა, ისა. მომწერე პირად შემოგწერ მე. გიო კიდევ თქვი აბა მასონები, ხო, მასონები მართავთ მსოფლიოს. ლა. აი ხე მოაშორე ეს ასობგერა ბ კაცი. ხო, ანუ ეს მომენტი არის. ხო, ამიტომ ილოცეთ ჩვენზე ძალიან გთხოვთ, რომ ხელი არაფერმა შეგვიშალოს. ამ პარტანულად რატო ხადაგებ? აბა თავმდაბლოდ ხადაგება მითხარით, ჩემო კარგო, როგორია და მოგისმენ. ამ პარტანული ხადაგება აღარ გამიგია რა. აი თავმდაბლული როგორია? იცამეთ, მაიმე ბავშვებო, იცამეთ იესო ქრისტე. ვერ ხტები. აი რატო აქვს ესეჩე? მეტი რამესო არა აქვს, მოსაკიდი ეგრევე მაგაზე გამოგიგდებიან.
აი გასახოს. რაო? ამ პარტაულად არა თავდაჯერებულად. ხო, ეს კი. აი ესე რომ მეგობრებო, მადლობა და თუ იმეს გიდათ ფინანსურად დაგვიდგეთ, დღეს გითხარით რომ ყველაზე კარგი საშუალება არის რომ ფინანსური შეწირულობა გააკეთოთ ჩვენი არხის განვითარებისათვის, რადგან დღეს არის შავუოთი. და ეს დღესასწაული იწყება და ებრაელები იწყებენ ღმერთთან თანდასწრებაში, სანამ შევიდოდნენ სიკეთის კეთებით. და ეს ახლაც არის ტრადიციაში, ებრაელები ყოველთვის ცდილობენ დღეს ფინანსურად გასცენ უფრო მეტი, ვიდრე ყოველ წელიწადს აკეთებდნენ. თუ ასე გინდათ ფინანსურად დაგვიდგეთ გვერდში, ჩვენი რეკვიზიტები იცით, თქვენ და აგერ ქისაჯიზეც არის დონაცია, შეიძლება გააკეთოთ. ასე რომ მადლობა ყველას. ყურადღებისათვის. გამოვთოთ ხო, ბრატ?